ესი არის ციანთურვე როგორ ფინანსდება საზოგადოებრივი მაუწყებელი და კიდე რა ვიცი რაღაც კომისიას ქმნიან თურმე რომელიც ესე ვთქვათ უნდა გააკონტროლოს და იქ უკვე რაღაც ფორმატზე საუბარი ეხლა ჩვენ მოვედით რომ გვეკითხა კითხვები და დაიწყეს ჩვენი ლანძღვა და ეხლა სალანძღავად ნამდვილად ვერ აგრესიული გარემო ეგეთ სიტუაციაში არ უნდა დავხედრო და ჩვენ გვქონდა ძალიან კონკრეტული კითხვები რომელზეც ვერცერთ მათგანზე პასუხი ვერ გაგვწეს და ფაზრი არა აქვს როდესაც დაახლოებით, რა ვიცი, 6 მედია საშუალებაზე და საზოგადოებრივ მაუწყებელს აგზავს ეხა სისულელე. და რა კითხვებზე ვერ მიიღეთ პასუხი? არა, ჩვენ ვერ მივიღეთ კითხვებზე პასუხი, რომ ძალიან გვაინტერესებდა და მაინტერესებდა, რომ იმის მერე რაც გამოქვეყნდა შუალედური მონიტორინგის დასკვნები, როგორც ეუთოსი, ასევე გაეროსი თუ შეიცვალა ადრე ამის კითხვა მიდოდა, მაგრამ აი შენ როგორ ცივი, მე ადრეც გითხარ ამერიკის ელჩთან. შენ ხარ კოლმეურნეობის თავმჯდომარე. ეხლა, ეხლა შენ ხარ კოლმეურნეობის რა? ეხლა მისიერე სპექტაკლს უდგა თავმჯდომარე. მამ სპექტაკლს ნუგდგა მე ხარ ჟურნალისტები ისინი. მოდი წავიდე და ცალკე ვიღაპარაკო მე. მე შემიძლია ვიყოლდე. ეხლა მე კერძო ფირმა მაგ და შენ საზოგადოებრივი მაუწყებლის დაგეშლები კოლმეურნეობის თავმჯდომარე. ეხლა სპექტაკლი დადგა რა. უკაცრავად პოლიტიკური ხარე ხა? მალე წახვალს რა ნიშნავს გამაგებინე ვერ? მალე წახვალს საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელის ადგილი. რატო? იმიტომ რომ შენი უზდელი პრეზიდენტის უზდელი მონახა. აი ბატონია, კაი ხარ, რა უნდა ველაპარაკო მოდი. ვიცი რაც უნდა გამომწუოს, მაგრამ ახლა ვერ მიიღებ ეხლა. სხვადრო. კაი ახლა, დადი ახლა, დადი, დადი, ხო, შე. ჩმოში. მოდი აბა მაგას აკეთებ ახლა. ვე გინდა გავა. მოდი წესერად ელაპარაკე. კურდღელო მართლა ეს. შეძია ბატონგი ჩაკ. კურდღელი ხა, გადი ახლა აქედან არ დამენა ხო მეორე ჯერ ვა. რა. მოდი აჩო რა. გამეცხადა, რო რა. არ მინდა, არ მინდა, აი ეგ არ მინდა. რა შენ გინდა იმას ვერ მიიღებ შენ. კარგად იყავი რა. ფულის მონა. რა მოდი აჩო. ამ და ჩამბერო ბეშა. სპექტაკლი მოგვიწევს რა კი მოსა. Thank you.